BMG საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციამ ქვეყნის მასშტაბით ყველა საკრებულოს წერილები დაუგზავნა, რომლითაც სამართლებრივი აქტების გადასინჯვა და შეუსაბამო ჩანაწერების შესწორება მოითხოვა. Ოჩოს გადაწყვეტილება რეგინფოს მიერ გამოქვეყნებული მასალების შემდეგ მიიღებს. ამ მასალებს იცნობს საქმიანი დილის მაყურებლებით, ესეც რეგიონინფოს დამსახურებაა. მოკლედ, მთავრობის ადმინისტრაცია მუნიციპალიტეტების საქმიანობაზე სამართლებრივი ზედამხედველობის ორგანოს საკრებულოებს დადგენილებაში დაშვებული კურიოზული ჩანაწერების მოძიებას და საჭირო შესწორებების შეტანას თხოვს. პირველი ინფორმაცია კურიოზულ ჩანაწერებზე 27 თებერვალს გამოქვეყნდა და მასში მოყოლილი იყო, რომ ხაშურის და ხულოს საკრებულოებს მეტროსადგურებში დასუფთავების მოსაკრებელი აქვთ დაწესებული. მოგვიანებით 4 მარტს დაიწერა, რომ თელავის საკრებულო მიყალთოში მეტროსთან ჯიხურების განთავსება აკრძალა. აი 7 მარტს უკვე ბორჯომში მეტროს და აეროპორტების დასუფთავების მოსაკრებლის შემოღებაზე შევიწყეთ ჩემო ბატონო. მთავრობის რეაგირებამდე ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდან ყველა გულხელდაკრეფილი არ მჯდარა, მაგალითად ხულოს საკრებულომ სათანადო ცვლილება 2017 წლის 26 იანვრის პირველივე დადგენილებაში შეიტანა და დაშვებული ხარვეზი შეასწორა. ოზურგეთის საკრებულომ ძალადაკარგულად გამოაცხადა 2015 წლის 31 აგვისტოს მიღებული დადგენილება გეოგრაფიული ობიექტების სახელდების შესახებ, სადაც მეტროსადგურების და აეროპორტების სახელდების წესიც იყო განსაზღვრული. სოჭუის ისევ რეგინფოს ინფორმაციით უახლოეს ხანში შესაბამის ცვლილებების მიღებას თელავის, ხაშურის და ზუგდიდის საკრებულოებიც აპირებდა. იქით რეგინფო, აქეთ BMG Onda იმედია სოფელის მალე აშენდება, თუ შესაბამისი მსმენელი და გამგონიც გვეყოლება, ეს კი ნამდვილად ის შემთხვევაა, როცა მსმენელიც და გამგონიც ყავს, მიუხედავად სრულიად კომიკური სიტუაციისა, დილამშვიდობისა, მხიარულებას, ღიმილს და ბარაქას გისურვებთ, ჩემო საქმიანო კოლეგებო და მეგობრებო, აბა ეხა ამოვიქოქეთ და შევბეროთ ჩვენებურად საქმიანად, აი ეს მხიარულ ნოტაზე ვიწყებთ და არც საქმიან პროფილს ვივიწყებთ, დილას ვცდილობ ძალიან არ გადაგღალოთ რიცხვებით და ციფრებით, ზოგადად სტატისტიკით, ეს ხშირად არ და ვერ გამოგდის მე და ანალაპიაშვილს, თუმცა ჩვენი დილა მაინც საქმიანია, ხო და რამდენიმე ამგვარი ამბის და ამბების გაზიარება, ოღონდ შედარებით იოლად გადმოსაცემ ფორმებში, რაც უკვე ჩვენი ყოველდღიური ჯაფა და სამსახურის ნაწილია, თქვენთვისაც გამოვიზადეთ. Forbes-ი მშვენიერ ახალ რეიტინგს აქვეყნებს, რომელსაც უმალ გიზიარებთ top 10 ელექტრონულ აუქციონზე ყველაზე ძვირად გაყიდული ქონება საქართველოში. აბა, მაშინ დათქმით დავიწყეთ. მაშინ ასე 2017 წელს ელექტრონულ აუქციონზე ყველაზე ძვირად გაყიდული 10 ქონების ჩამონათვალი აი ესე გამოიყურება. პირველ ადგილზე არის სააქციო საზოგადოება კახეთის დისტრიბუციის სამეურვეო ქონება, მისი გაყიდვის ფასი 21 მილიონს აჭარბებდა, ნაგერ ნახავთ გრაფიკაზე 21 მილიონ 716,382 მილიონი ლარია. აუქციონი იუსტიციის სამინისტროს აღსრულების ეროვნულმა ბიურომ გამოაცხადა. შემწყიდველად კი ენერგოპრო ჯორჯია დაფიქსირდა. სხვათა შორის შედეგად კომპანიამ ბაზრის წილი 60%-დან თითქმის 64.5%-მდე გაზარდა და თბილისის გარეთ ელექტროენერგიის ერთადერთი მიმწოდებელი გახდა. საუბარია ენერგოპრო ჯორჯიაზე. მეორე ადგილზე არის სოფელ ბუკნარში მდებარე 90,135 კვადრატული მეტრის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. გაყიდვის ფასი არის 13,650,000 ლარი. ეს აუქციონზე ქონება შესაბამისმა სიპმა, ანუ სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა. მესამე ადგილზე ფასობს ჭონქაძის ქუჩა 21-ში 3,841 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთისა და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობების გაყიდვის ფასი, იგი 12,5 მილიონ ლარად გაიყიდა
და ისიც სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნულმა სააგენტომ გამოიტანა აღნიშნული ქონება თოიძის სახელობის სამხატვრო სასწავლებლის ყოფილ შენობას წარმოადგენს და აუქციონის პირობების მიხედვით ადგილზე სასტუმრო განთავსდება. სხვა შორის ქონების საწყისი საპრივატიზებო ღირებულება 8,200,000 წარმოადგენდა. ობიექტის მიმართ დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო და მინდა გითხრათ, რომ 861 ბიჯი დაფიქსირდა. ინვესტორმა ადგილზე არანაკლებ 10 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია უნდა განახორციელოს და შესაბამისად სასტუმროც არანაკლებ 80 ადგილიანი უნდა აშენდეს. მეოთხე ადგილზე ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა და მასთან მდებარე არასაცხოვრებელი ფართი გაყიდვის ფასი 9,200,000 ლარია. აუქციონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გამოაცხადა. შენობა კომპანია Star Capital-მა იყიდა. კომპანია 2015 წელს არის დაფუძნებული. ეროვნული ბანკის შენობის გაყიდვას აჭარის მთავრობა წლების განმავლობაში ცდილობდა, საბოლოოდ კი ქონება 40%-იანი ფასდაკლებით მეოთხედ გამოცხადებულ აუქციონზე გასხივდა. თავდაპირველად სახელმწიფო ქონებას 15 მილიონ ლარატლით და საპრივატიზაციო პირობების მიხედვით მყიდველმა ამ შენობაში არანაკლებ 20 ნომრიანი სასტუმრო და საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტი უნდა გახსნას. ეს ის ეროვნული ბანკის შენობა არ იყო. ეს ჩვენი ცენტრალური ბანკის შენობა, რომელშიც ხორციელდება რეკონსტრუქცია და რომელშიც უმალე ბინას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დაიგებს. მეხუთე ადგილზე ახვლედიანის ქუჩაზე მდებარე მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობებია, ყოფილი პეროვსკაია. გაყიდვის ფასი აქ 8,5 მილიონი ლარია. სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ გაასხვისა ეს ადგილი და აუქციონის ფართის მიხედვით მყიდველი ვალდებულია უძრავ ქონებაზე განახორციელოს სულ მცირე 600,000 ლარის ინვესტიცია და ადგილზე სასტუმრო ააშენოს. მოგახსენეთ რამდენიმე დღის წინ, რომ ბეტა ჯგუფმა იყიდა აღნიშნული ლოკაცია და კომპანია მერიას უკვე მიმართა განცხადებით, რომ ადგილზე IBC-ის ბრენდის სასტუმროს გახსნას გეგმავს. მეექვსე ადგილზე M10 მარკის მაზუთია. გაყიდვის ფასი 8,217,000 ლარია. ქონება აუქციონზე ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ გამოიტანა. M10 მარკის მაზუთი არ ჩამორჩება მე-7 ადგილს. კიდე 7,701,543 ლარის მაზუთი გაასხვისა ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტომ და საპატიო მე-7 ადგილი დაიკავა და მე-8 ადგილზეც ისინი არიან მაზუთს ელექტრონული გაყიდვებით ძალიან მაგარი გასავალი ჰქონდა და 6,451,000 ლარის შესაბამისი შემოსავალიც ვნახეთ, ესეც მომსახურების სააგენტო და ესეც ცხადია ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო. და მე-9 ადგილზეა პელაბუსერიძის ქუჩაზე, ოღონდ ბათუმშია, ბატონო საუბარი. მდებარე 3,206 კვადრატული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, რომლის გაყიდვის ფასი 6,380 ლარია. ქონება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გაასხვისა. ინვესტორმა ადგილზე სასტუმროს მოწყობა უნდა უზრუნველყოს და ათეულს კრავს ასევე ბათუმში ხიმშიაშვილის და კობალაძის ქუჩების კვეთაზე მდებარე 12,971 კვადრატული მეტრი. აქ სახელმწიფომ გაგვარიანათა ციხეირა 5,822,000 ლარის შემოსავალი ნახა. ქონება ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გაასხვისა. სხვა შორის პროექტის მიხედვით მრავალფუნქციური ობიექტები უნდა განთავსდეს ამ ყველაფერზე. ჯერ ვყიდი და მე მაგალითად ბათუმში გვავიწყდება, რომ სახელმწიფო ბალანსიდან კონკრეტული გასხვისებული ქონებები ჩავიხსნათ. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ამასინათ გითხარით, მერიის ბალანსზე 5 მილიონი ლარის ღირებულების 701 საცხოვრებელი სახლი არის გაფორმებული. საბალანსო მონაცემებით მერიის ბალანსი არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების ანგარიშზე ირიცხება ნაშთი 31,658,110 ლარი. სრულად არ შემოწმებიათ, მაგრამ შერჩევით შემოწმებით გაირკვა, რომ ქონების ნაწილი პრივატიზებული ან უზურპებით გადაცემულია მესამე პირებზე. შესაბამისად, მათი მუნიციპალიტეტის მერიის ბალანსზე ყოფნის საფუძველი არ არსებობს. მათ შორის ჭადრაკის სასახლის შენობა ნაგებობა, ნარჩენი საბაზრო ღირებულებით 964,000 ლარი და ბათუმის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლა 11 წლების შენობა და გათბობის სისტემის მოწყობის სამუშაოები, ნარჩენი საბალანსო ღირებულებით
964,000 ლარი. სამაგიეროდ იძებნება და ვერ მოიძებნა ისევ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ამბანის კოშკისთვის განკუთვნილი ფინანსების ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ამავე დროს 32 მილიონი ლარის ღირებულების სამშენებლო მასალები ბათუმის მერიის ბალანსზე ირიცხება. აუდიტის ობიექტის განმარტებით კოშკისთვის განკუთვნილი სამშენებლო მასალები მომწოდებელი კომპანიის მიერ ქალაქ ბათუმის მერიის სახელზე იგზავნებოდა და მათ საბაჟო გაფორმების შესაბამისად სწორედ მერია უზრუნველყოფდა ამავე უწყების, ანუ მერიის საფინანსო სამსახურის ბუღალტრული აღრიცხვა ანგარიშგების განყოფილებაში კი ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ იძებნება. კარგი, კიდევ ერთი ხმაურიანი საქმე, რომელიც ხშირად გამხდარა პოლიტიკური პარტიების თუ არასამთავრობოების ჯელობის საგანი, ცხადია ემოციური ამ ყველაფერში პრევალირებდა, ხშირად დამსახურებულადაც კომპანია RMG ავრცელებს ასეთ განცხადებას, რომ 20 მარტს გამოცხადებული აუქციონის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ისინი აცხადებენ, რომ წიაღის მოპოვება აღნიშნულ ტერიტორიაზე კომპანიის მხრიდან არ იგეგმება, რაც ოპონენტებმა კარგად იციან და ეს ინფორმაცია უხეშ უზუსტობებს შეიცავს. და აქ არის ჩამონათვალი აუქციონზე გამოტანილ 16 ჰექტარს კომპანია ამ ეტაპზე არავითარ სამუშაოებს არ აწარმოებს. კომპანიას აღნიშნული ტერიტორია ესაჭიროება სანაყაროების მოსაწყობად, ფუჭიქანის განსათავსებლად და კომპანიას შესწავლილი აქვს აღნიშნული ტერიტორია და მიწის ნაკვეთი სასარგებლო წიაღისეულის კუთხით სრულიად სტერილურია, რაც ნიშნავს, რომ ამ ნაკვეთზე არ არის სასარგებლო წიაღისეული. კომპანია განმარტავს, რომ 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთი ტყის ფონდში ასევე არ ირიცხება. ტერიტორია დაფარულია ბუჩქნარით და მცენარეებით, რომელიც როგორც RMG აცხადებს, არ შედის წითელი წიგნის ან თქმით ნუსხაში. აუქციონზე გამოყენილი 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთზე შესვლა და დათვალიერება შესაძლებელია კომპანიის საწარმოო ტერიტორიის გარდა სხვა ლოკაციებიდან და ღია ყველა და ნებისმიერი დაინტერესებული პირებისათვის. მე შემიძლია BMG-ის სახელით მხოლოდ ერთადერთი ვთქვა, რომ ნებისმიერ დროს გულისხმობ გარემოს დაცვით ორგანიზაციებს და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ შეუძლიათ მიმართონ BMG-ის პროდიუსერებს და ჩვენი ეთერი აბსოლუტურად ღიაა ყოველთვის და ნებისმიერ ეტაპზე ნებისმიერი საქმიანი და საგნობრივი დისკუსიისთვის, ასევე ნებისმიერ ფორმატში, როგორც ეს ყოველთვის ადრე ხდებოდა. კიდევ ერთი ხმაურიანი თემა კი მთლად დედაქალაქს უკავშირდება. ალბათ გაინტერესებთ, ვინ არის კომპანია City Park-ის მფლობელები. 2007 წელს, როდესაც თბილისის მერიამ დედაქალაქში პარკინგის მოსაწყობად გამართულ ტენდერში კომპანია City Park-ი გამარჯვებულად გამოავლინა, მისი დამფუძნებლები ისრაელში რეგისტრირებული კომპანიები Shohar Parking Services და Amagoni იყვნენ. 2011 წელს აღნიშნული კომპანიების მფლობელები ნატან შორელი და დევიდ პილა გაერთიანდნენ და City Park-ის დამფუძნებლად მას შემდეგ შეფს Parking International-ი გვევლინება და როგორც საჯარო რეესტრის ამონაწერიდან ირკვევა, კომპანია City Park-ის მთელ ქონებას 2014 წელს საგადასახადო გირავნობა იპოთეკა დაედო, რასაც შემოსავლების სამსახური საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობით გათვალისწინებული გადასახადების ნებაყოფლობით გადაუხდელობის შემთხვევაში იყენებს სახელმწიფოს წინაშე წარმოშობილი საგადასახადო დავალიანების უზრუნველსაყოფად. თბილისის მერიამ City Park-თან ხელშეკრულების გაწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო და შედეგად 10 აპრილიდან კომპანიის ფუნქციები დროებით მერიის სატრანსპორტო კომპანიაში ასრულებს. City Park-ი მერიის მხრიდან ხელშეკრულების შეწყვეტას უკანონოს უწოდებს და სასამართლოში ჩივილსაც აანონსებს. კომპანიის ადმინისტრაციის განცხადებით ეს გადაწყვეტილება საუკეთესო მაგალითია თუ როგორ ექცევა საქართველოს ხელისუფლება უცხოელ ინვესტორებს. ხოთშვილს დღეს მათ პრესკონფერენცია აქვს და BMG დაინტერესდება იმ პატივცემულებით, რომლებიც ალბათ თავიანთ არგუმენტებს წარმოადგენენ თუ რა ხდება და როგორ ხდება City Park-ის ირგვლივ. კარგი ამბებიც არ დავივიწყოთ. მოდით ისევ ბიზნეს მივხედოთ და საკმაოდ საინტერესო ამბებსაც. კომპანია Cubi გუდაურში საზაფხულო ტურიზმის განვითარებას გეგმავს. Cubi-ის კუთვნილი კაფე გუდაურში 3030 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს და ტურისტულ სეგმენტს ემსახურება. ჩვენი ოქროს ახლობელი და მეგობარი ნინო ხაჟომია ამბობს, რომ გუდაურის პოტენციალი, რომელთაც ის ერთგვარად წარმოადგენს hubs
საიდანაც ჰადას, თრუსოს და დარიალის ხეობებში გადადიხართ, კარგი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ ტურისტებს ზაფხულში ახალი მარშრუტები შესთავაზოს. ვაპირებ ეს მარშრუტები და ჩემი კაფე იყოს საკემპინგო ჰაბი, სადაც მოიმსახურები ტურისტებს. ეს იქნება კვატროების ტური, საფეხმავლო ტური და საცხენოსნო ტური, გამარტავს ნინო ხაჟომია. საინტერესოა ისიც, რომ მისი გათვლები მხოლოდ ზამთარს და სათხილამურო სეზონს არ უკავშირდება და გამოდარების შემდეგ ტურისტებისთვის სხვადასხვა ღონისძიების შეთავაზებას გეგმავს. ეს იქნება სრიალის მოყვარულთათვის სიმაღლეზე კითხავს დარჩენის შეთავაზება. ასე მუშაობენ საბაგიროს გახსნიდან დახურვამდე, ანუ ბილისწრიდან საღამოს 5-მდე, ვინც თხილამურზე დგას, შეუძლია გვიანობამდე დარჩეს და შემდეგ ჩასრიალდეს. ამასაც ნინო ხაჟომია აცხადებს. კომპანია QB, რომლის დასახელებას მოხეურად ჟოლოს ნიშნავს, თებერვალში გაიხსნა და მისი დამფუძნებლები ჩემს მიერ ხსენებული ნინო ხაჟომია და ბექა ბარდაძე არიან. მათი კაფე ერთობლივი ინვესტიციით არის გახსნილი, რომლის ოდენობამაც, ანუ ინვესტიციამ 130,000 ლარი შეადგინა. სხვა შორის დამფუძნებლები ვარაუდობენ, რომ ჩადებული თანხა მომავალი წლიდან უკვე ამოღებულიც იქნება. ახალი შეთავაზების მოფიქრებამდე სიურპრიზებს სხვა შორის არც თავად დამსვენებლები იკლებენ. და მოდი ვნახოთ ეს საინტერესო ვიდეოც. Поздравляю! Это вам. Спасибо. Пожалуйста. Желаю вам счастья. Всего хорошего. Спасибо. Много детей. ანა ლაპიაშვილის დრო არის უკვე შემოსვლის და რო შევამოწმოთ ეთერში თან საკმაოდ საინტერესო ამბები აქვს ანა დილამშვიდობის მოგესალმები. დილამშვიდობის გიორგი, როგორც ჩანს, სხვადასხვა ადგილების მოფიქრება რაც შეიძლება ქორწილი და გენგონჯერის ეკრძალდება და ეს კარგი ლოკაცია აღმოჩნდა, თუმცა არა მხოლოდ ამ წყულისათვის და არა მხოლოდ ასეთი ფორმით. მე კიდევ ერთი ამბავი მაქვს მაყურებლისთვის, ბაბანეურის მარნის ნატურალური ღვინოები კალიფორნიასა და ნიუ-იორკში უმსხვილეს მაღაზიებში გაიყიდება. ეს BMG-ის ინფორმაცია, რომელიც მან საოჯახო მარნის დამფუძნებლისგან ნინუასგან მიიღო. ბიზნესი ძმებს ანზორ და ვახო იდოიძეებს ეკუთვნით და მეღვინეებით ისინი თავად არიან. ამერიკაში ბაბანეურის მარნის მოგზაურობა ჯერ კიდევ როგორც აღმოჩნდა გასული წლის ნოემბერში დაიწყო, როცა მონაწილეობა ნატურალური ღვინის გამოფენაში მიიღეს, მოწონება დაიმსახურეს და ყიდვაზე შეთავაზებას დათანხმდნენ კიდეც. პირველ ეტაპზე 400 ბოთლი უნდა გაიგზავნოს, შემდეგ უკვე შეკვეთა გაიზრდება. ბაბანეურის მარნის ისტორია ამერიკამდე საქართველოში ბევრი წლით ადრე დაიწყო. ღვინის წარმოება 2004 წელს მოხდა და ძირითადად ევროპაში იყიდებოდა. საფრანგეთში, გერმანიაში, ბელგიაში, დანიაში და ჰოლანდიაში. მხოლოდ 2 ადგილას იყიდება საქართველოში. პროდუქცია, როგორც თავად ამბობენ, საბურთალოზე ღვინის სპეციალიზირებულ მაღაზიაში არის ხელმისაწვდომი და ბარში ფილარმონიასთან. გასულ კვირას ლონდონში გამართულ ფესტივალზე Raw Wines-ეც მიიღეს მონაწილეობა და როგორც თავად ნინო ნინუა განმარტავს, ამჟამადაც იქ იმყოფება მისი მეუღლე და შესაბამისად განაგრძობს მოლაპარაკებებს. ბაბანეურის მარანი ღვინის საკუთარ ვენახებში მოსავლით აწარმოებს და როგორც ახმედაში, სოფელ ბაბანეურში ნაკრძალის მიმდებარედ 10 ჰექტარზე გაშენებულ ვენახს იყენებს. მარნის წარმოება 15,000 ბოთლია და იქ 4 სახეობის ღვინის წარმოება ხდება: ქისი, საფერავის, რქაწითელის და კახური მწვანეს. ოჯახს ვენახში მარანთან ერთად მცირე ზომის დასტუმროც აქვს, სადაც ტურისტებს მასპინძლობენ. ვენახი ქისის მიკროზონაში მდებარეობს და უკვე 4 წელია ბიოსტანდარტს ნერგავთ. ვენახში გვაქვს მცირე ზომის მარანიც, სასტუმროც, სადაც 9 ნომერია და ვამატებთ საკონფერენციო დარბაზსაც, რომელიც უკვე დასრულების პროცესშია სტუმრებისათვის ღვინის დეგუსტაციებსაც ვატარებთ და გვაქვს პურის საცხობე, ასევე ჭაჭის სახდელი, ჩურჩხელართველი, ანუ გასტრონომიული კუთხითაც დატვირთულები არიან. ესეც ნინო ნინუამ გაუზიარა BMG-ს. მოკლედ საინტერესო ამბები ხდება და კიდევ უფრო ბევრი ძალიან პატარა კომპანიის შესახებ მე მგონი ეტაპობრივად შეგვეძლება რომ მაყურებელს გაუზიაროთ ინფორმაციები და აღმოჩენების წინაშეც ვიყოთ, რომელიც ასევე ჩვენთვისაც საინტერესოა. წარმატებები და შემოსავლიანობა ბაბანეურის მარანს. ბილიონ დოლარიანი შეკვეთების შტატებიდან ეს ფრაზა ტყუილად არ მიხსენებია. ერთი მართლა ძალიან კარგი ნამუშევარი უნდა გაგიზიაროთ, რომლის მთავარი გმირი რა თქმა უნდა დონალდ ტრამპია, ხოლო შემოქმედი კი ვაისი. მოკლედ ცნობილმა მედია გამოცემა ვაისმა კვირას
შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის გამოსვლების ვიდეო კომპილაცია გამოაქვეყნა, რომელშიც ის მხოლოდ ერთ სიტყვას იმეორებს. And billions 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 and billions. Am კოლაჟმა all of Trump's billions მარტო Facebook-ზე 23 მილიონზე მეტი ნახვა ჰქონდა და თითქმის მე მგონი 6000 ადამიანს გადააჭარბა რაოდენობამ გამზიარებლებისა. კარგი. იაკუტსკში ავიაკომპანია ნიმბუსის თვითმფრინავ ან 12-ის აფრენისას სატვირთო განყოფილების უბრალოდ თვითმფრინავს ეს სატვირთო განყოფილების ლუკი სპეციალური მოძრა რის გამოც თვითმფრინავში არსებული ტვირთი ასაფრენი ბილიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოიფანტა. ამას იოლად გადავიტანდით რომ არა რომ აფრენამდე თვითმფრინავში 9 ტონა ოქრო ბრილიანტები და პლატინა ჩატვირთეს. პორტი ასრულებდა რეისს საბადო კუპოლიდან კრასნოიარსკისკენ იაკუტსკის აეროდრომის გავლით. და ჩამოვარდა და მიმოიფანტა. სამწუხაროდ იქ არ ვეყავით. ხელიც არ მიკანგალდებოდა, არც ფეხი. კომპანიამ Kitty Hawk-მა კი ახალ ზელანდიაში მფრინავი ტაქსის გამოცდა ჩააბარა. მფრინავმა აპარატმა საათში 180 კილომეტრი სიჩქარე განავითარა. მის შემქმნელები სხვა შორის ამბობენ, რომ და ამტკიცებენ, რომ სატრანსპორტო საშუალებას ერთჯერადად დამუხტული ელემენტებით 100 კილომეტრის დაფარვა შეუძლია. მოდი ვნახოთ კიდევ ეს ვიდეო. ფაქტია, რომ საკმაოდ სერიოზულად იქოქება უკვე მფრინავი ტაქსების თემა და რაც თავარია უკვე პრაქტიკულ დიაგნოსტიკას გადის. ეს აღარ არის ექსპერიმენტები, ქალბატონებო და ბატონებო და თქვენ შეგიძლიათ თავად დატკბეთ ახლა ელექტროსაფრენი ტაქსის აპარატის გადაადგილებით, რომელმაც როგორც მოგახსენეთ ახალ ზელანდიაში პირველი ტესტურ რეჟიმში განახორციელა უკვე გაფრენაც გადაფრენაც და შემდგომ უკვე დაშვებაც. ზოგან ველოსიპედი დადის წყალზე. წყალზე მოსიარულე ველოსიპედი ახალ ზელანდიაში შეიქმნა და 6 წელი დაჭირდათ, როგორც ამბობენ, მის განვითარებას. ნამდვილად განსხვავებული გამოცდილებაა წყალზე სეირნობა და ახალი ტექნოლოგიის გამოყენება ამ ფორმით. აი როგორ მუშაობს ხელსაწყო, ან უფრო შეგვიძლია დავარქვათ გამოგონება, როგორც ვიდეოში ჩანს, მისი ზომის გათვალისწინებით, ასევე შეგვიძლია რომ ის ხელით ვატაროთ, მანქანის საბარგულში ეტევა და საბურავის ნაცვლად ქვედან იჭმის ხელით დამაგრება შეგვიძლია. წყლის ველოსიპედი ამ ყველაფრის შემდეგ მზად არის და წყალზე სიარულით შესაძლებელი ხდება. წყლის ველოსიპედის ფასი, როგორც აღინიშნება, $7,495 და არა მხოლოდ წყალზე პედლების დახმარებით სიარულის გამო, არამედ არსებობს კიდევ ერთი შესაძლებლობა. ეს არის ფრენა, ოღონდ წყალზე. აბა სხვაგვარად როგორ იქნებოდა ყველაფერი დაფრინავს, ამ შესაძლებლობაში უკვე ძრავი და წონასწორობის შეკავების უნარი ერთვება და ესეც შეგვიძლია ამ ვიდეოს პარალელურად აღმოვაჩინოთ, როგორ დადიან წყალზე ბობლების ტრიალით და როგორ დაფრინავენ ყოველგვარი დამატებითი ხელსაწყოთი უკვე მოქმედი ძრავით, წყლის ქვეშ და წონასწორობის შენარჩუნებით.